Interpress News-ის ვებგვერდზე ჩატარებული გამოკითხვის შედეგების მიხედვით კი კოალიცია ქართული ოცნება ლიდერობს მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობა. კითხვა სხვა რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს რომელ პოლიტიკურ გაერთიანებას მისცემდით ხმას. 1853-მა პირმა უპასუხა და შედეგები ასე გადანაწილდა. 56.7% კოალიცია ქართული ოცნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 26.6%. ეროვნულ დემოკრატიული პარტია 2.8%. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა 2.2%. ახალი მემარჯვენეები 2.1%. Interpress News-ის ვებგვერდზე გამოკითხვა 24 ივლისს დაიწყო და 25 დღეს დასრულდა.